საათ ხარ შეჩემ მომდენი ხა გაღადაო რა ჩემი კარგი ხო შევედი სიგარეთზე პალეტის ხაღალზე რა და ვერ ვიპოვე პალეტის ხაღალზე სიგარეტი რო ვიყიე ვეკითხები მოლავეს რა იმ მის ყიდის რა და აღარ გვაქვს რომ გაგვითავდა ეს პალეტის ხაღალდიო და ნუ ვერ ვიშოვე გამოვედი გარეთ რა და ვიღა ტიპი მოვიდა ჩემთან რა ეს პარკები და რაღაც რა და გავიგეო რა პალეტის ხაღალს ეძებდიო გათავდაო დეფიციტია და მოგცემ რა აა ჯიგარი ხო რაცადე რა ჯიგარი ხო და მეც გამისორდა თავიდან ეგრე ვიყავი რომ აი ხვდები რაღაც გაიგო და რაღაც პატისცემს და ახლა არ გამიტეხა და კი მომერიდა მაგრამ ნუ ახლა იცნო ალბათ ხო შეიძლება რავი და კაროჩე ძალიან ისე ჯიგვახ მეუბნება რა ტრაკი მაჩვენე და მოგცემ ვერსალსო რა და ბიჭო თავიდან ვერ დავწვი რა და რა მეთქი და ტრაკი მანახევ და მოგცემ ხალხო ეგრევე შენი დედაც დასმა დაუშვი ბიჭო და დაუშვი ახლა მოხნა სად მოხია მაგის დედა ო მაგის. ჯო, დავის ხალხს აიდა. ოკეი. ჰა? მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარეშვილი. მინდა პატარა განცხადება გავაკეთო ჩვენ მდგომარეობასთან დაკავშირებით, არა მარტო ჩვენი, ზოგადად სოფლიო მასშტაბით. საგანგებო მდგომარეობაზე გადავიდა მთელი სოფლიო, მათ შორის საქართველოს, რა თქმა უნდა, ეს შეეხო ყველას, ეს იქნება კომპანია თუ ფიზიკური პირი და რასულებები შეგვეხო ჩვენ. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი უხეში ტესტ დრაივი გადიოდა ტელევიზიაში, კერძოდ პოსტივიზე. პოსტივიც გადავიდა სხვა ფორმატზე, ნუ დავიმშვიდობეთ ერთმანეთს. არაფერი აქ ცუდი არ არის, მესმის, ჩვენ გვესმის, მე და გიორგის, მეორე გიორგის, ვინაიდან ძალიან რთული პერიოდია და პირდაპირ რო ვთქვა, ჩვენთვის არავის არ ცხელა, ნაწენები არ ვართ რა თქმა უნდა, არც გაგვიკვირდა, იმიტომ რომ მოსალოდნელი იყო, ყველაფერი დაიკეტა თითქმის საქართველოში, უკვე каранტინისკენაც მივდივართ და ძალიან რთული პერიოდი დაგვიდგა ყველას ჩვენ. ასევე კომპანიები, რომლებიც ჩვენთან თანამშრომლობდნენ, ცოტა ხნით შეაჩერეს ხელშეკრულებები, იმიტომ რომ ძალიან რთული პერიოდია, არავინ აღარ მუშაობს. ძალიან კრიზისული მდგომარეობაა მაგ მხრივ, არც ეგ არ არის გასაკვირი და საწყენი, არც გწყინს და არც გაგვიკვირდა. უბრალოდ ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს ტესტ დრაივი მაინც გავაგრძელოთ. პირდაპირ კეთყვით, დიდი სიამოვნებით ჩავждებოდით ჩვენ სახლებში, ისევ ძივარ სახლებში, მაგრამ ვინაიდან ჩვენი პროექტი შედგება ორი ადამიანისგან, ყველანაირად მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ის წესები გავითვალისწინოთ, რომელსაც გვთავაზობს მთავრობა და ჯანდაცვის სამინისტრო და მაგ წესებს ჩვენ ვიცავთ, მიყვებით შეძლებს და გვარად მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში გამო დივართ გარეთ, როდესაც გვინდა რომ ვიდეო გადავიღოთ და ზუსტად ამ ხელა ისტორია მოვაყოლა იმას, რომ ეს ვიდეოები ჩვენ თვლით, რომ არის კარგი იმისთვის, რომ ჩვენი მაყურებელი ვინც არის, ეს რთული პერიოდი რომ მარტივად გადააგოროთ რაღაცით მაინც წაგახალისოთ და გაგამხნევოთ. ამ ეტაპზე შეზღუდული ფინანსებით ვიღებთ ვიდეოებს. ყველა კომპანიამ არ მიგვატოვა, მაგრამ რა თქმა უნდა კრიზისი გვაქვს ჩვენს, ჩვენ შეგვეხო ეს ყველაფერი. ამ ინფორმაციას უბრალოდ იმიტომ გაწვით, რომ უბრალოდ ინფორმირებულები იყოთ მომავალში რა მოხდება, არ ვიცი, მაგრამ სადამდე შეგვიძლია ჩვენ არ ჩერდებით ვიღებთ ამ ვიდეოს, რომ ამ რთულ პერიოდში კიდევ ერთხელ ხას უსმენ, რომ მარტივად გადაგაგორებინოთ და ის მაყურებელი, ვინც ჩემი ერთგული მაყურებელია, რომ შევთავაზოთ და შემოგთავაზოთ ახალ-ახალი ვიდეოები. ხოლო რაც შეეხება დღევანდელ უხეშ ტესტ დრაივს, დღევანდელ ვიდეოში თქვენ ნახავთ Toyota FG Cruiser-ს. FG Cruiser. Ну, როგორც გაგიხარდებათ, ისე უწოდეთ, იმიტომ საქართველოსი ყველა სხვადასხვანაირად ეძახის ყველანაირ ავტომობილს და მარკას. ჩვენი FG Cruiser-ი, აი პირდაპირ ყველა მანქანას რაღაც სახელს ვუფიქრებ ხოლმე, რომელსაც უხდება. პირველი, რაც მე მიჩდება ამ მანქანის შემხედვარე, ეს არის პატარა მუტანტი. Ну, არც ისე პატარა.
უკვე დიდი მუტანტია. ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს ამანქანას, რა ზომისაც გინდა რომ იმ ზომის იყოს. ეს მუტანტი ძალიან მაგრა გამოიყურება და პირველი რაც მინდა, ეს არის რომ ვიზუალით დავიწყოთ ამანქანის შეფასება. ვიზუალურად მიხვდით რომ ფარები არ არის ქარხნული, შეცვლილია, იმიტომ ძალიან ბევრ სურათში ნანახი გექნებათ, თუმცა ვიდეოს უყურებთ, რომ ეს ავტომობილი ძალიან ბევრნაირად კეთდება და ზუსტად ეგ პლუსი აქვს ამანქანას. რაც არ უნდა გაუკეთო, ნებისმიერი დეტალი, რაც ქარხნულად არ მოყვება და მიუყენო, ყველაფერი იხდება. ფერს იხდენს ნებისმიერს. ეს არ არის ქარხნული, ეს შეცვლილია ფერები. იქ ზევიდან კაპოტზე სხვა კარბონში ამოვლებული რაღაც პლასმასის ნაკლადკა აყენია დამატებითი. ყველაფერი რაც არ უნდა დაუყენო, იგივე განათებები იქნება, თუ ნებისმიერი აქსესუარი ექსტერიერს ვიზუალს ყველაფერს იხდენს. ყველაფერს იხდენს, იმიტომ რომ ეს მანქანა არის ნამდვილი ოფროუდის მონსტრი. პირველი ამანქანას რო შევხედე, ეს აქსესუარები კარბონის იმდენი აყენია ამანქანაზე, შტაბეჭდება მრჩება, რომ ეს მანქანა უბრალოდ კარბონს ჩაუვარდათ. არსებობს FG კრუიზერები ჩვეულებრივი, არსებობს უკვე TRD ვერსია, რომელიც ქარხნულად გამოდის უკვე დანავაროტკებული და არსებობს მესამე ვარიანტი AliExpress-ის ნავაროტკით. ბევრს გაუკვირდა, არ გაუგია, მაგრამ ზოგი მიხვდა, ამ იუმორს ჩაწვდა. ეს დეტალები, რომელიც არის aftermarket-ი, რომელიც ქარხნულად არ მოყვება. ეს არის ყველაფერი AliExpress-ზე, რო ჩაწერ FG კრუიზერს და რასაც ამოაგდებ, ზუსტად ის ყველაფერი არის ნაკედი და ეს მიყრილი ამ მანქანაზე. კიდე იმას უბრუნდები, ეს უბრალოდ ცნობისათვის, მაგრამ რეალურად რაღაც მხრივ უხდება, იმიტომ რომ თვითონ მანქანას აქვს ესეთი ფორმა, რომ რაღაც ეს მუტანტი, ეს დაკუნთული ოფროუდის მონსტრი 4-0 ლიტრი ძრავით ყველაფერზე წამსვლელია. სადაც არ უნდა ჩააგდო, იცი რომ მანქანა არ გაგიფუჭდება და ნადირივით ეცდება რომ ამოვიდეს. მაგაში, აი რა, ყველა და მეთანხმებით, მithumetes ვისაც ეს მანქანა ყავს, ან ყოლია, იცის რომ ეს მანქანა ძალიან გამძლე, Toyota-ს სპეციალურად გამოუშვა იმ დარტყმული ხალხისთვის ეს მანქანა, რომ ოფროუდისთვის გამოეყენებინათ როგორც საჭიროა ისე. დისკები არ არის ქარხნული, როგორც ხვდებით, ძალიან უხდება, Mithumetes ყვითელზე შავი ძალიან ლამაზია. ერთ-ერთ საინტერესო, საინტერესო რა ამ მანქანაზე მინდა რომ გაჩვენოთ, ესეც უჩვეულოა, ერთ-ერთი ეს არის მინი საწმენდი, ანუ ჩვენი წინა საქარე მინი საწმენდი. შუშის არის სამი საწმენდი უყენი, ანუ სამი საწმენდი უყენი, იმიტომ რომ შუშა იმდენად პატარა არის, რომ ორი ალბათ ვერ წვდებოდა, იმიტომ რომ ორი გრძელი რო იყოს, გადაწდებოდა და მაგის გამო ზუსტად აყენია სამი, რომ კარგად გაგვიწმინდოს საქარე მინა, რომ დავინახოთ გზა. Mithumetes, როდესაც ზღნერში ჩავარდებით, გვინდა რომ კარგად გაგვიწმინდოთ ეს ქაქი, აყენია სამი. კარბონის ნაკლადკა ისევ. გვერდი ძალიან მოწოს, ცხვირი ძალიან მოწოს, ცხვირს ჰამერსაც კი ამსგავსებენ, მაგრამ რეალურად FG კრუიზერი წამოვიდა FG40-ისგან. FG40 გახდა მერე Land კრუიზერი და Land კრუიზერისგან განსხვავებით უკვე შექმნეს ახალი დამოუკიდებელი FG კრუიზერი, რომელსაც Land მოაძრეს და გამოვიდა ეს. ამ მანქანაზე ყველაფერი კეთდება, ყველაფერი მარტივად კეთდება, aftermarket ნაწილები ძალიან ბევრია, ეს ყველაფერი ეხება თანხებს, თორე რეალურად ამ მანქანაზე ყველაფრის გაკეთება შეგიძლიათ, აი ნებისმიერ რაც კი თავში მოგივათ, ყველანაირი ხ**ა რო გაუკეთოთ, მაინც ლამაზი იქნება ეს მანქანა. საინტერესო კიდე რა აქვს ამ მანქანას, ნუ აქაც კარბონია, სამი საქარე მინი საწმენდი, ეგ არ არის ერთ-ერთი გამორჩეულობა, რა თქმა უნდა ამ მანქანაში, ეს არის კარები. 1 დაკაკენია მეორე კარები. გავაგზავნოთ უკან მხარეს, გადავიდეთ. აქაც კარბონი. ნათქვამია ზომას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს და ვეთანხმები, მაგრამ ვიზუალურად მაინც გეღიმება, როდესაც ამას ხედავ. ესე იგი, ძალიან პატარა საქარე მინი საწმენდი უკანასი, ოღონდ ხვანაირი აქაც ვერ დაეტეოდა, იმიტომ შუშა არის ძალიან პატარა. ამიტომ ეს რომ გაგიწმინდოს ეს შუშა, რაღაცა გჭირდება. რა გჭირდება? პატარა მინიატურული ესეთი პატარა საწმენდი, მხოლოდ ნანახი მაქვს წინა ფარებზე. ნუ სასაცილო არის, იმიტომ ვიზუალურად რაღაც ძალიან ისე გამოიყურება, უზარმაზარი მანქანა, ყველაფერი დიდი აქვს და უცებ პატარა საწმენდი. ხო ხვდებით? აი დიდი რო ხარ და პატარა რო, აი ეგეთი პუნქტია აქაც. აქაც კარბონი, კარბონი, აქაც კარბონი. Wait a minute. აკრაპოვიჩი, ორი აკრაპოვიჩის ნასადკა. ესე იგი, რას მოვეს არის? არა BMW-ზე აყენია აკრაპოვიჩი. ეს არ არის M-ი, ეს არის ჩვეულებრივი FG კრუიზერი Toyota. აქაც აყენია აკრაპოვიჩი, რა თქმა უნდა, აქაც კარბონის ტექსტურით
მიხვდით ალბათ რომ უგულით ხო კარბოში ჩაუვარდათ მეთქი ეს მანქანა. გავაგზავნოთ, ფარები უკანა შეცვლილია, ეს ქარხული არ არის, შემიძლიათ უხდება, არ არის სუდი, ზუსტად არ გამოიყურება. კიდე აქვე გავამახვილებ ყურადღებას უკანა მხარეზე, წინ ძალიან მოწოს ეს მანქანა წინიდან, ძალიან ბრუტალურია, აგრესიულია. მაგრამ უკან ვერ ვიტყოდი მაგას. რაღაც ჩემი აზრით, ჩემი გადმოსახედვით, გვერდიდან და წინიდან მანქანა არის ძალიან ლამაზი. უკნიდან რაღაცაი დაუმთავრებელი, აი ნიდაძელანის რო ეძახიან, რაღაც ეგეც დაბეჭდებას მიტოვებს. რატო არ ვიცი, მაგრამ ნუ ჩემ პირადი აზრია, რომ უკნიდან ცოტა მახინჯია. სახურავზე საბარგულიც გვაქვს, მოდი თავის ქარხნ საბარგულსაც ჩავხედოთ. ეს საკმაოდ ცეთი ზომაა, რა ბევრი ავტომატი მოიყრება, რომ რამე იყო ზომბი აპოკალიფსისთვის მზად იქნები. Ну, ერთის იყო ესეთი მანქანა რო ყავს ზომბი აპოკალიფსისთვის, არ უნდა შეგეშინდეს, იმიტომ ყველა შეიძლება გადაუვარო და გაჭყვიტო. ძალიან ბევრი დეტალი აქვს, რაც მართლა მომწონს. ეს კრილოები არსებობს ჩვეულებრივი ვერსია, როდესაც ვახსენე, იმეს არ მოყვება, TRD ვერსიას მოყვება ხოლმე და ნუ აფტერმარკეტებიც იყიდება, შეიძლება უფრო განიერი შეიძინო და ერთის იყო ფანტაზია, აი ძალიან ფართო მასშტაბიანია ამ მანქანაზე, იმიტომ რომ მართლა ბევრი დეტალი იყიდება ისეთი, რომ შენ გემოვნები შეიძლება აწყო. ეგ ძალიან კარგია ესეთი ავტომობილისთვის, ვინაიდან ესეთ მანქანას არავინ არ ყიდულობს სოლიდურობისთვის და სამთავრობოებს ეს მანქანები აღავს. ეს მანქანები ყავს ჩვენაი ტიპებს, ვისაც უყვართ განსხვავებულობა, ვისაც უყვართ გამძლეობა, უყვართ ოფროუდი, როგორც სპორტი და თუნდაც არასპორტი და სიარული. ტყეში სანადიროდ სათევზაოდ მეგობრებთან ერთად და ნებისმიერ სიტუაციაში. ეს მანქანა მიგიყვანთ. რაც თავარია მიგიყვანთ. წამოსვლაზე არ ვიცი, იჩალიჩებ და წამოხვალ რამენაირად. აქ სარკეებზე განათებებიც აქვს, ღამე რომ მოგიწევს ამ სიარულს, ეს ქარხნულად მოყვება, სხვათა შორის ეს არ არის სხვა განათებები, აფტერმარკეტი, ეს ქარხნულად მოყვება სარკეებზე FG Cruiser-ებს. ერთის სიტყვით აღჭურულია იმ ყველაფრით, რომ მართლა ნამდვილი ოფროუდერი უწოდოთ. ეხლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ ძრავზე, ჩავხედოთ და მონაცემებსაც მოგახსენებთ. ადამიანურად აყენი ამორტიზატორები, რომ მაღალ მანქანაზე არ დავისვაროთ, თავისით გაიღება და ჩვენ შეგვიძლია ჩავხედოთ ძრავს. ეს არის V6-ის ტიპის ძრავი. ხენიზალა აქვს 276, 380 ნიუტონი, რა საკმაოდ ნორმალურია, 4-დან 0-ია კუბატურა ლიტრაჟი ამ ავტომობილის და საკმაოდ კარგი მაჩვენებელია, კიდევ ერთხელ ვიძახი იმისთვის, რომ ესეთი მძიმე მანქანა ათრიოს ქახში. მანქანა, რომელიც არის 2 ტონაზე მეტი. მუტანტია ნამდვილი. ეს ჰაერის ფილტრი განთავსებულია ისეთ ადგილას, სადაც ნაკლები წყალი უნდა მოხვდეს, ანუ მაქსიმალურად აწეულია ზევით, ბოლო ცენტრია, ეს უზევით არის აწეული, რომ სადმე დინარაში რო გავივლით, ან გუბეში რო გავივლით, თუმცა გუბეს გულისხმობ, რომ მანქანაზე აი ეს კაპოტამდე უნდა იყოს წყალი, რომ რაც შეიძლება ნაკლები შანსი იყოს, რომ წყალი შევიდეს ძრავში და მივიღოთ უკვე თერმოგიდროუდარი. ასევე კლირენსი აქვს ძალიან კარგი, ქარხნულად 224 მმ-დან იწყება. ანუ უკვე გააჩნია მე რადისკებს დააყენებ, რასაბურავ, დალიფტავ თუ არ დალიფტავ, მაგრამ ერთის სიტყვით ქარხნულად უკვე კარგი მონაცემებით გამოდის. გადაცემათა კოლოფს რაც შეეხება, შეგვიძლია ავარჩიოთ, შეგვიძლია ავტომატიკა ავიღოთ, 5-ჩქარიანი ან მექანიკა 6-ჩქარიანი. ნუ ეს ქარხნულად ვინც ყიდულობდა, იმას ჰქონდა მაგ არჩევნის უფლება და ჩვენ მხოლოდ ამხოლოდი შეგვიძლია ვიყიდოთ უკვე ორჯერ ჩანაძირი ქახში ან რამე ეგეთი. ან ესეთი შენახული, რომელიც ძალიან ძვირიღით და მაგ ფასად შევეხები. ასევე საინტერესო ის იყო, რომ Toyota-მ გამოუშვა, ანუ შეგეძლოა გერშია უკანა წამყვანი და 4-4-ზე, რა თქმა უნდა, უკანა წამყვანი არავინ არ იყიდა, იმიტომ ვის უნდა ესეთი მუტანტი და იყოს უკანა წამყვანი. ძალიან მაგარი ამ მანქანის რა არის ისიც კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. აი მოვედით ხო ამადგა შევარჩიეთ, სადაც გვინდა და ვიდეოს დაწყება. ეხლა გვინდა აქედან წავიდეთ. საიდან მიდიორთ, საითაც გავიხედოთ, შეგვიძლია იქიდან წავიდეთ. აი პირდაპირ გზაზე ადის რაღაც გორა, ხო? აი იმ გორაზე ავალ და გავაგზავნებ გზას. ანუ ყველა კიდეებისთვის ძალიან მაგარი მანქანა. აი პირდაპირ ჩაჯექი წავიდა. გადმოვინაცვლოთ უკვე ინტერიერში, აქაც გრძელდება კარბონის ნომინაცია. ეს მანქანა აუცილებლად მოიგებდა მაგას, იმიტომ რომ ყველაფერი კარბონშია. საჭე, ტორპედო, ხელის მოსაკიდები, ბერკეტები, ყველან აი სიჩქარების გადასართული ბერკეტი, ყველაფერი არის კარბონში. Ну, ერთი სიტყვით, რა აი ვისაც არ დაეზარა, ყველამ ალბათ დაბადებისდღეს თითო კარბონი მოიტანა საჩუქარ. სალონზე რა შემიძლია კიდევ თქვა?
კომფორტს გძნობ იმ თვალსაზრისით, რომ მყუდროთ ვარ, მართლა რაღაც ჩაკეტილი ხარ, გონია რომ ყველაზე დასულ მანქანაში ზიხარ და შენამდე ვერავინ ვერ ვარ, მტერი ვერაფერს ვერ დაგაკლებს. აი ეგეთ შეგრძნება მაქვს, ერთი პულინიოტი გინდა თავზე და დაუშვა ზომბებს. ტორპედო არ მინიმალისტური პირდაპირ ვიძახი, აქ არანაირი ზედმეტი ფეშენ რაღაცეები არ აქვს, იმიტომ რომ ეს მანქანა უკვე როგორც ვახსენე არის გამოშვებული სპეციალურად იმისთვის, ვისაც ოფროუდი უყვარს. პირველი აი დანიშნულება მაგ მანქანეს არის ეგ. ზუსტად მაგიტო არის მინიმალისტური, ყველაფერი არის პლასმაში, ეს აბიუკებიც არის პლასმასის. მე კიდე მიკვირს ეს გვერდითები და სახურავიც ამ ცოტა სხვა მასალისგან არ არის, იმიტომ რომ ეს პლასმასი დასაკეთეს. ეს პლასმასი არის წყალგაუმტარი, ან წყალგაუმტარს გულისხმობ იმას, რომ როდესაც ტალახი შემოვა, როდესაც წყალი შემოვა, როდესაც ფუჭკი შემოვა, პირდაპირ ტილოთი გაწმინდა და არაფერი არ გაგიფუჭდება. ანუ არ დაზიანდება ინტერიერი. აქ რო ყოფილიყო ტყავი, აქ რო ყოფილიყო რაღაც ალკანტარა და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი უკვე იქნებოდა ვიზუალისთვის, იმიტომ რომ ოფროუდზე ეგეთი რაღაცეები ძალიან მაგა შეიძლება გაგიფუჭეს. ამიტომ ეგ ყველაფერი არ გაწვი და სრულიად პლასმასია ეს კარები. აი ფლიანად, სადაც ხელი არ უნდა მოკიდო, მიგიწვდება არის პლასმასი. პირველად ვიძახე ჩვენ ტესტ დრაივებში, რომ მე პლასმასი მომეწონა, იმიტომ რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ პლასმას დანიშნულება აქვს და ზუსტად მაგიტომ ამ პლასმასზე პლუს წერ. ეს რო იყო სხვა მანქანაში, რა თქმა უნდა, ეს იქნებოდა დიდი მინუსი. სიმართლე გითხრათ, ბევრ ავტომობილში არ გვხვდება გვერდითა ესეთი სამზეური, სამზეურს გულისხმობ, რომ მზისგან გვიცავს და თვალებში არ შემოგვიჭუტუნოს. წინა სამზეური, პირველი მინდა ნახოთ, რომ აი სარკესედება. შეიძლება მოამტვრიო სარკეთ უნდა ვიქით გაწეული, ვერ ხვდები ეგ რატოა. მეორე, რო ჩამოწევ, გზა აღარ ჩანს. აი პირდა მე ვეღარ ხედავ ხა გზას. მზეს ფარავს, მაგრამ გზა აღარ ჩანს. და მესამე, იმდენად შორს არის ეს ინტეგრირებული სარკე, ნუ სტანდარტული სარკეები, რომლებიც აგენია ხოლმე სარემაში, აქვია სამზეულში, რომ ჩემ თავს ხედავ 1 კილომეტრის მოშორებით. დავიწყოთ, ნახოთ ამ მანქანის აჩქარება 0-დან 100-მდე. ნორმალურია, მკვდარი არ არის ნამდვილად. მაგრამ როდესაც ამას აკეთებ, ჩათვალეო ძალიან ბევრი бенზინი მიდის იქ შორს, ჰაერში. ოზონის ხვრელს აფართოვებ. ჩვენ შემთხვევაში 5-ჩქარიანი ავტომატიკა გვაქვს, უკვე ვახსენე რომ მექანიკებიც არსებობს 6-ჩქარიანი, ეს უკვე თქვენ გემოვნებაზე იყო, როგორ შეუკვეთავდეთ ცენტრში და ქარხანაში. ამიტომ ჩვენ პატრონს შეხვდა ეს ავტომატიკა. უღმესი მადლობა, რომ გვათხოვა ეს ულამაზესი Toyota, იმიტომ რომ ბევრი საინტერესო იყო, პირადად ჩემთვის ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მაინტერესებდა კიდევ ერთხელ ვიძახი იმდენად მომწონს ეს მანქანა ვიზუალურად. სიმართლე გითხრათ, სიამოვნებას ვიღებ ამ მანქანით. თქვენ მოგეხსენებათ, როდესაც ჯიპები, ანუ SUV კატეგორიას, როდესაც ყიდულოთ და უმეტესობა არის ისეთები, რომ აი დაკიდების სისტემას გულისხმობ, რომ მოსახვევებში სიარულის დროს და რაღაც დისკომფორტს განიცდი, ოღონდ დისკომფორტს განიცდი ამ მოძრაობის, ანუ ხევის. ეს მანქანა ეგრე არ ქანაობს, მოსახვევშიც კარგად დგას, რაც საკმაოდ გასაკვირია, იმიტომ რომ ეს ძირითადად ამ კლასის ავტომობილებს ეკუთვნება, არ აქვს ხოლმე, მაგრამ ძალიან კომფორტულად გრძნობ თავს და ტარებისგან სიამოვნებას ვიღებ პირველი რაც შემიძლია თქვა. მოდი ისევ ტორპედოს დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ ბევრმა შეამჩნია ეს მონიტორი, რომელიც არ არის ქარხნული, ეს პლანშეტი არის მერე ჩამონტაჟებული კომფორტისთვის, რა თქმა უნდა. ასევე, ნუ ფლობელს უყენია 360 კამერები აყენია ავტომობილზე, ესეც არ არის ქარხნული და არის მერე დაყენებული. ქარხნულად რაც მოყვება FJ Cruiser-ებს, ეს არის ეს მაჩვენებლები, სამი მაჩვენებელი, სადაც განთავსებული კომპასი, დახრის კუთხე, ტემპერატურა და ასე შემდეგ. ნუ ერთი სიტყვით, კარგია, რომ ქარხნულად აქვს. აქ დაინახავდით, რომ აყენია არაქარხნული ჰილაკები და დაგაინტერესებდა თურისთვის არის ეს. ეს ყველაფერი ეს ასრულებს იმ ფუნქციას, რომ გარეთ რომ აყენია შუქები, იმებს ანთებს უბრალოდ, ან სხვა რაღაც აზოტები, ბრატ და რაღაცები, ტურბოები არიშტება აქედან. დააჭერ გარედან შუქები ჩაიწება. ინტერიერით აღარ მოგაცხენთ თავს, იმიტომ რომ სურათები შეგიძლიათ შეგულებოთ ინტერნეტშიც ნახოთ. მე უბრალოდ რაც მომეწონა და რაც დაუფიქსირე და რაც ოდნავ განსხვავებული იყო, იმაზე ვსაუბრობ ხოლმე. ნუ ესეც ერთ-ერთი სათავსოა პატარა, რომელიც პირდაპირ ტორპედოშია ინტეგრირებული. Ну, а ведь რამდენად პრაქტიკულია, მაგრამ ნუ სათავსო გვაქვს, შეგვიძლია რაღაცები ჩავაგდოთ შეგვიძლია. თავარი, რაც აქვს ამ მანქანას, ყველაზე დიდი პლუსი, ეს არის, რომ ასფალტზე როდესაც დავდივართ ამ მანქანით კომფორტულად და უცებ უგზოობაში მოვხვდით, ამ გზიდან მოგვიწია გადასვლა, ასფალტი დამთავრდა და всё, აღარ არის იმის იქით გზა. იგივე ტემპით არ მელდებით, არ ვიძაბებით, პირდაპირ გაზგათხრელები ისევ შეგვიძლია გადავიდეთ იმ ხრეშიან გზაზე და გავაგრძელოთ გზა.
ბევრი წერს ხოლმე, ანუ წერს იმას გულისხმობ კომენტარებში, რომ აი ოფროუდი შემოგთავაზე და გვინდა რომ რაღაცა ოფროუდი სულ დრიფტი, სულ ისა ქვია ტრეკი და ავტოდრომი და ასე შემდეგ. აქვე მინდა ეგ თემა აუხსნა და მიხვდებით, რასაც გულისხმობ, რისი გადმოცემაც მინდა. ჩვენ რო გადავიღოთ ისეთი ოფროუდი, რასაც თქვენ ელოდებით და რასაც ოფროუდი ქვია, ეგ არის ძალიან რთული და გეტყვით ახლა რატო. პირველი, რომ ეს მანქანა მაშინ უნდა გავწიროთ, რომელსაც ვიღებთ ოფროუდისთვის, უნდა გავწიროთ როგორც, ეს სრულიად ამ სიტყვის მნიშვნელობით უნდა დავტოვოთ, სადმე ჩავაგდოთ. მეორე, ჩვენ რომ რაღაც ლაიტი ოფროუდი გადავიღოთ, ეგ ისე არ ჩანს როგორც ოფროუდი და მე უნდა დაწეროს ვიღაცამ, რომ აი სოფელში დავდივარე ეგრე და ასე შემდეგ, რასაც ახლა ვიზავთ. მესამე, მე გპირდებით, რომ ერთ ვიდეოს მიუძღვნე ოფროუდს, ოღონდ შეკრებილი გუნდით წავალთ, როგორც ოფროუდზე არის საჭირო, რომ ერთი მანქანა რომ ჩავარდეს და მოკეთილები, მეორე ავტომობილი რომ დაეხმაროს ის ხალხი, ანუ ოფროუდზე მარტო ორი ადამიანის სიარული არის ძალიან სახიფათო და სარისკო, იმიტომ რომ ღმერთმარკას რაღაც მოგივიდეს, ან თუნდაც ამობრუნდე, ან ამოტრიალდია რაღაცაში ჩარჩე, უნდა იყო იქ, სანამ არ მოვლენ მაშველები. ამიტომ მე ერთ კარგ ოფროუდ შემოგთავაზებთ სპეციალისტებთან ერთად. მე არ ვიბრალებ, რომ ოფროუდის რაღაცა ექსპერტი ვარ. ამიტომ დაელოდეთ ეგეთი ვიდეო, როგორც კი შესაძლებლობა გვექნება, ეგეთ ვიდეოს გადავიღებთ და მე ერთ კარგ ოფროუდის ვიდეო შემოგთავაზებს. დღეს ჩვენ მხოლოდ ის დაგვრჩენია, რომ უბრალოდ უსწორმასწორო გზაზე ლაიტი, აი ესეთი ლაიმ სუბუკი ოფროუდი შემოგთავაზოთ, ვინაიდან ეს ავტომობილი არ არის ჩემი და ახლა რეშკაზე ვერ დავაგდები და სადაც ძღნერში ვერ ჩავტოვი და ვერ დავრეკავ რა შენი მანქანა იქაგდია სადაც. ადი და წამოიყვანე. მიმიხვით ალბათ. ამიტომ ე კომენტარებით გავიარეთ. ამ პირველი ის მომწოს, რომ თავდაჯერებულად ატარებ ამ მანქანას, ნუ არ გაქვს იმის განცდა, რომ ვაი მე ხარ რაღაც მოგუა და ასე შემდეგ. ის კლირენსი, რომელიც გააჩნია, ისის გვეხმარება, არაფერს არ ვედებით. არ ვეჯახებით წვირით. საბურავები საკმაოდ კარგი აღენია, ყველაფერი იმისთვის არის, რომ კარგად ვიაროთ ესე დანგრეულ გზაზე. ის წერვალდეს ამოვედით. როგორც ვთქვი, თავდაჯერებულად ატარებ ამ მანქანას, იმედი გაქვს, რაც თავარია, იმედი გაქვს ხარისხის პირველ რიგში, იმიტომ რომ იცი ეს ტოიოტაში ხარ და ეს არ გაგიფუჭდება როგორც სხვა დანარჩენი ავტომობილები, მაგას ყოველთვის ვახსენებ ხოლმე და ხას უსმენ, იმიტომ რომ ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე ერთ-ერთი ყველაზე გამძლე მანქანაა და ყოველთვის ტოიოტა ფიქრობს იმაზე, რომ იყოს შედარებით იაფიანი და გამძლე. Ну, ყველა ბრენდს თავისი ნიშა უჭირავს. მოვიარეთ ამ მანქანით, ნახეთ, გავიგეთ, რაღაც შეფასება უკვე შეგვიძლია, რაღაც დასკვნა გამოვიტანოთ. მივედით დასასრულისკენ, რა თქმა უნდა, და გადავიდეთ პირდაპირ დადებით და უარყოფით ხარეზე. პირველი, ყველაფერი მომწონს ამ მანქანის, აი როგორ გითხრათ, ყველაფერი მომწონს, ჩემ სტილში ჯდება, ჩემ ხასიათში ჯდება, ვირგებ კარგად ამ მანქანას, ერთადერთი ამ მანქანის ფას ვერ ვირგებ და ვერ მოვირგე, იმიტომ რომ მეორადი ავტომობილია, ეხა ეს კონკრეტული ავტომობილი არის 2010 წელს გამოშვებული. და მაინც ფასი არის $20,000-დან. ანუ $20,000-დან ძველ ავტომობილებზე, ნუ ისეთი ფასია. შემთთვის ცოტა ძვირია. ზოგადად ფასი ძვირი არ არის ამ მანქანისთვის, უბრალოდ მეორადი ავტომობილისთვის რატომღაც ცოტა მეძვირება. ეს გამოიწვია მხოლოდ და მხოლოდ იმან, რომ ძალიან მალე შეწყდა ამ ავტომობილების გამოშვება. ეს ყოფილიყო, რო გაეგზელებინათ ამ ავტომობილების გამოშვება და რო ყოფილიყო მასიურად უფრო ვიდრე არის ეხლა, ფასი რა თქმა უნდა უფრო დაბალი ექნებოდა, მაგრამ იმის გამო, რომ ცოტა არის შედარებით სხვა მოდელებთან, ფასი არ იკლებს და პირიქით რაღაც უჭირავს თავისი
სიმაღლე და არ აკლდება და არ აკლდება. ყველაზე ცუდი ვერსია რომ ნახოთ, რომელსაც არაფერი არ აქვს გაკეთებული, ანუ აფტერმარკეტი ნაწილი ერთი არ აქვს მიგდებული, $15,000-ზე ქვევით, ნუ არ ვიცი. თუ გაგიმართლოთ მირტყმულს, შეიძლება იყიდოთ, მაგრამ კარგ მდგომარეობაში ცოტა რთულია ყიდვა. რაც შეეხება წვას, დაახლოებით 100 კილომეტრზე წვავს ქალაქში 17 ლიტრს. თუ ნაკლებს დააწევინებთ, უკეთესი იქნება. ნუ ტრასაზე რა თქმა უნდა ნაკლებს წვავს და შერეულოთაც მაინც 15 ლიტრს წვავს. კარგი არის ის, რომ ვიზუალურად მე ძალიან მომწონს. ძალიან მომწონს, როდესაც არის ეს გაკეთებული ქარხნული, არცერთი მანქანა არ მომწონს. ქარხნულად რაღაცეები აკლია, ყოველთვის მინდა ხოლმე რაღაცა ჩემებური შევმატო. ამ მანქანაზე კიდევ ერთხელ ვიძახე, რაც არ უნდა მოიფიქრო, ყველაფერი დაყენდება და ყველაფერი უხდება. ეს ავტომობილი მოწონს იმ კატეგორიას, ვისაც უყვარს კიდევ ერთხელ ვიძახე ქალაქგარეთ სიარული, ვისაც უყვარს ტალახი, ვისაც უყვარს თეუზაობა, ნადირობა, უბრალოდ ვინც ერკვევა ავტომობილებში და უნდა რომ ნამდვილი SUV ყავდეს 21 საუკუნეში და არა ის უბრალოდ ჯიპი როა დიდი როა მანქანა და არაფრის მაქნისი, ზუსტად ის კატეგორია ყიდულობს, ვინც ერკვევა მანქანას ჩემი აზრით. შეიძლება ცდებოდე ვიღაცა არ ეთანხმებოდეს, მაგრამ ყოველთვის იმას ვიზახი, რომ ჩემი ტესტდრაივები არის ჩემი პირადი აზრი. მე ძალიან მომწონს პირდაპირ ვიძახი, ვისაც ჩემი აზრი გაინტერესებს, მე დიდი სიამოვნით ვივლიდი ამ მანქანით ყოველდღე, დიდი სიამოვნით გავერთობოდი და რა თქმა უნდა ტიუნინგს, ანუ ექსტერიერზე, ვიზუალზე ყოველთვის მექნებოდა რაღაცა დაუმთავრებელი, იმიტომ რომ იმ თხელა საშუალებას გვაძლევს, რომ ყოველთვის მაღაზიაში ვიქნებოდი ჩაციკვნილი. ეს იყო დღევანდელი უხეში ტესტ დრაივი, მე ვარ გიორგი სარეშვილი, ეს არის ჩვენი მუტანტი FJ Cruiser-ი, მომავალ შეხვედრამდე. და მე რე ვიტყვი და ეს გამოვიწია თუ რას მოგაზვით? იყოს ესე? სწორად ერთად თქო. 8-ჯერ 8 ამომდე ყვა. ჯო, ტუალეტს ხალხი საიდან? ოკეი. ჰა? ტუალეტს ხალხი საიდან?